Angela Merkel-ի Eurozone-ის კრიზისზე საუბრობს გერმანიის კანცლერი მიიჩნევს რომ კრიზისის ბოლო ჯერ კიდევ შორს არის თუმცა რეფორმები რომელიც მის აღმოსაფრულად გაატარეს გარკვეულ შედეგს იძლევა 2013 წელი ეკონომიკური კრიზისის თვალსაზრისით ევროპისთვის შარშანდელზე არანაკლებ რთული იქნება კანცლერი ამბობს რომ შესაძლებელია დამდეგი წელი ევროზონისთვის გაცილებით რთული აღმოჩნდეს Hier haben wir darüber gesprochen, was welche Instrumente liegen